საქართველოს დელეგაციამ ვაშინგტონში ვიზიტი დაასრულა. ერთკვირიანი ვიზიტის ფარგლებში დელეგაციის წევრებმა 50-მდე შეხვედრა შეერთებული შტატების საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან გამართეს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილეს უილიამ ბერნსაც შეხვდა. დელეგაციის წევრებმა ასევე შეხვედრა გამართეს ამერიკის მშვიდობის ინსტიტუტში. ვაშინგტონიდან პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე თედო ჯაფარიძე და პარლამენტის წევრი თინა ხიდაშელი კალიფორნიაში გაემგზავრნენ, სადაც შეერთებული შტატების ყოფილ სახელმწიფო მდივანს კონდოლიზა რაის შეხვდებიან. ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც საქართველოს უმთავრესი სტრატეგიული პარტნიორი, ძალიან არის დაინტერესებული ჩვენთან ურთიერთობების გაღრმავებით. ჩვენ ვისაუბრეთ თანამშრომლობაზე იმ ქარტიის ფარგლებში, რომელიც არსებობს ჩვენს ქვეყნებს შორის. გარდა ამისა ვისაუბრეთ ავღანეთში საქართველოს მონაწილეობაზე და ამერიკელი პარტნიორები დაინტერესდნენ აგრეთვე საქართველოს ევროინტეგრაციის საკითხითაც. ძალიან შედეგიანი შეხვედრები ჰქონდა ახ ვაშინგტონში. განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ძალიან ბევრი შეხვედრა ჰქონდა, 40-ზე მეტი შეხვედრა, მაგრამ არც ერთ მათგანზე ერთი სიტყვა ნეგატიური არ თქმულა ოპოზიციაზე. დაბა საუბარი იყო საქართველოზე, საუბარი იყო თანამშრომლობაზე, იგი ოპოზიციასთან და იყო საუბარი საქართველოს მომავალზე. პრაქტიკულად ყველას შევხვდით, ვინც საქართველოზე მუშაობს, რაც იმის შესაძლებლობას გვაძლევს, ვიფიქროთ, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტი დაიწერება საქართველოზე, კიდევ უფრო მეტი ყურადღება იქნება, კიდევ უფრო მეტი ფორუმი მოეწყობა და მეტი დისკუსია იქნება ყველა იმ თემაზე, რაც ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული ინტერესია, უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარეობს.